დღევანდელი დღის თემა. უწოდა ადამმა თავის დედაკაცს ევა, ცხოვრება, რადგან იგი იქცა ყოველი ცოცხალის დედად. შეუქმნა უფალმა ღმერთმა ადამს და მის დედაკაცს ტყავის სამოსელი და შემოსა. თქვა უფალმა ღმერთმა: აჰა, გახდა ადამი როგორც ერთი ჩვენთაგანი. იხილეთ გუშინ მსაჯულის კაცთმოყვარება? იხილეთ გულმოწყალებით აღბეჭდილი გამოძიება? იხილეთ სასჯელის სხვადასხვაობა თუ როგორ დაისაჯა ვერაგი მაცდური, ხოლო ცდუნებულებზე დადებულმა სასჯელმა, როგორ გააცხადა ღვთისკაცთმოყვარება. ხომ ნახეთ, რაოდენ გვარგო სამჟავროზე დასწრებამ და გამოძიებისთვის თვალყურის დევნებამ. ჩვენ შევიტყეთ თუ რამდენ და რა დიდებულ სიკეთეს მოაკლდნენ ადამი და ევა მათთვის მიცემული მცნების დარღვევით. მათ დაკარგეს გამოუთქმელი დიდება და ცხოვრება, რომელიც თითქმის არაფრით ჩამოუვარდებოდა ანგელოზთა ყოფას. ჩვენ ვიხილეთ მეუფის თავმდაბლობა, გავიგეთ თუ რამდენად დიდი ბოროტება, უდიერობა, როგორ გვართმევს იგი იმ სიკეთეს, რაც უკვე გაგვაჩნდა და უდიდეს სირცხულში გვხვევს. ამიტომაც, გემუდარებით, ვიფხიზლოთ დაე, პირველ ადამიანთა დაცემამ განვკურნოს და მათმა უზრუნველობამ სიფრთხილისკენ გვიბიძგოს. მათ მერე იმავე ცოდვების ჩამდენი ხომ უფრო მძიმე სასჯელს მოიწევს, რა კი არ ისურვებს პირვამშობელთა მაგალითით დგონს მოეგოს. და მართლაც, პირველი ადამიანების მსგავსად, ცოდვის ჩამდენის შთამომავლობა მათგან განსხვავებული სასჯელის ღირსი ხდებოდა. ამაში დაუყოვნებლივ დაგვარწმუნებს ქვეყნიერების ბრძენი მასწავლებელი, ანუ ნეტარი პავლე, ვინც გვეუბნება, რომელთა იგი უსჯულოდ შესწოდეს, უსჯულოდსაც არწმდნენ და რომელთა სჯულსა შინა შესწოდეს, სჯულითაცა ისაჯენ. ეს სიტყვები გვეუბნება: რჯულის მოცემამდე მცხოვრები და რჯულის მოცემის შემდეგ მცხოვრები ადამიანები ერთნაირად არ განისჯებიან. რჯულის მოცემის შემდეგ შემცოდენი უფრო მძიმე სასჯელს მიიღებენ. რომელთა იგი უსჯულოდ შესწოდეს, უსჯულოდსაც არწმდნენ, ანუ სასჯელი მსუბუქდება იმის გამო, რომ ისინი არ სარგებლობდნენ რჯულის კანონის მოძღვრებით და დახმარებით. და რომელთა სჯულსა შინა შესწოდეს, სჯულითაცა ისაჯენ. მათ კი ამბობს მოციქული, ვისაც მოძღვრად რჯული გააჩნდათ, მაგრამ მაინც არაფერი შეიგნეს, არამედ ურჯულოთა მსგავსად ცოდავდნენ, უფრო მძიმე სასჯელი გამოწესდებათ. მაგრამ ვუსმინოთ დღეს წაკითხულს. ნათქვამია: უწოდა ადამმა თავის დედაკაცს ევა, რაც ნიშნავს ცხოვრებას. იგი გახდა ყოველი ცოცხალის დედა, ანუ იგია ყველამისგან წარმოსაშვები ადამიანის საწყისი, მომავალი მოდმის ფესვი და საფუძველი. შემდეგ წმინდა წერილი რა გვაცნობებს დედაკაცისთვის სახელის დარქმევის შესახებ, კვლავ ღმერთის გულმოწყალების მოწმედ ხვდის და გვიჩვენებს, რომ იგი მისგან შექმნილებს არც შერცხვენილსა და შიშველს ტოვებს უყურადღებოდ. ნათქვამია: შეუქმნა უფალმა ღმერთმა ადამს და მის დედაკაცს ტყავის სამოსელი და შემოსა. ხომ ასია გულშემატკივარი მამაც, ვისი კეთილშობილი ძეც უდიდესი მზრუნველობით აღიზრდება, ყველანაირი ფუფუნებით ტკბება, მშვენიერ სახლში ცხოვრობს, ტავრა ატლასითაა შემოსილი და შეუზღუდავად სარგებლობს მამის მამულებით და სიმდიდრით? თუკი მშობელი შენიშნავს, რომ ასეთი უზრუნველი ცხოვრების გამოისობით ძე გარყვნილების უფსკულში გადაეშვა, მაშინ იგი ყველა სიკეთეს აღუკვეთავს შვილს, საკუთარ ნებას მოახვევს თავზე. განმოსავს მდიდრულ სამოს და ღარიბულ, ხშირად კი მონის შესაფერის ტანსაცმელს აძლევს მხოლოდ იმისთვის, რომ თლად შიშველი და შერცხვენილი არ დატოვოს. ასევე, როდესაც ადამი და ევა შეიქნენ იმ დიდებული და ბრწყინვალე სამოსის უღირსები, მათ რომ მოსავდა და რის გამოც არ ადუჩნდათ სხეულებრივი საჭიროებები, კაცთმოყვარე ღმერთმა ჩამოართვა ის დიდება და სიხარული, მათი რომ იყო ცოდვით დაცემამდე. მაგრამ იმავდროულად დიდი გულმოწყალებით მოეკიდა მათ, ვისი დაცემაც ასე ამწუხრებდა. იგი ხედავდა, რომ ადამიანებს უდიდესი სირცხვილი წვავდა, არ იცოდნენ რა ექნათ, თავისთვის როგორ ეშველათ. უფალმაც, იმისათვის, რათა სრულიად შიშვლები და სირცხვილეულნი არ დაეტოვებინა, მათ ტყავის სამოსი მისცა. ასეთია ეშმაკის ღრიკები. როდესაც ყურის მგდებლებს იპოვის, ხანმოკლე სიამით აცდუნებს მათ და შემდეგ ბოროტების სიღრმეებში გადაისვრის. სირცხვლითა და დამცირებით აავსებს და ასე ტოვებს, თავლაბდასხმულებს მაცქერალთა წინაშე. მაგრამ ჩვენი სულების მეურვე მათ სრულ უმწეობას რომ ნახავს, ამ დღეში როდი მიატოვებს, არამედ საფარველს უძღვნის, ოღონდ სამოსის უბრალოებით უჩვენებს თუ რა დაიმსახურეს. შეუქმნა უფალმა ღმერთმა ადამს და მის დედაკაცს ტყავის სამოსელი და შემოსა. შეხედე, საღვთო წერილი მოწყალედ მდაბლდება ადამიანური ცნებების გამოყენებამდე, მაგრამ მე ახლაც იმასვე ვამბობ, რაც ადრეც არაერთხელ მithქვამს. ყველაფერი კეთილად უნდა შევისმინოთ და სიტყვაში შეუქმნა უნდა ვიგულისხმოთ უბრძანა. მან უბრძანა ადამიანებს, ტყავის კაბები შეემოსათ და ამ გზით მუდამ ხსოვებოდა თავიანთი ურჩობა. დაე, ისმინონ ეს მდიდრებმა, ვინც ფარჩით იკაზმებიან და აბრეშუმით იმოსებიან. დაე, გაიგონ, კაცთმოყვარე ღმერთი ვითას სწავლიდა თავიდანვე ადამიანურ ბუნებას. პირველ ქმნილმა მცნების დარღვევით სასიკვდილო განაჩენი დაიმსახურა, მაგრამ საჭირო იყო მისი შემოსვა ტანსაცმლით, რაც მის სირცხვილს დაფარავდა. მაშინ ღმერთმა პირველმშობლებს ტყავის კაბები შეუქმნა და ამით შეგვაგონა. მოვერიდოთ განებივრებას და ფუფუნებას, არ ველტოდეთ უქმ და უზრუნველ ცხოვრებას, არამედ დუხჭირი ყოფა შევიყვაროთ. მაგრამ შესაძლოა მდიდრებს ეწყინოთ ეს სიტყვები და თქვან: მაშ, როგორ? შენ გვიბრძანებ ტყავის ტანსაცმლით ვიაროთ?
ამას არ ვამბობ, იმიტომ რომ პირველ ადამიანებსაც სამუდამოდ როდი ერგოთ ის სამოსი. კაცთმოყვარე უფალი თავის წყალობას მუდამ ახალი წყალობით ამრავლებს ხოლმე. რა კიღა პირველმა ადამიანებმა დაკარგეს უვნებო და ანგელოზური ყოფა ხორციელ საჭიროებებს დაუქვემდებარეს თავი, ღმერთმაც შემდგომ იმგვარად განაგო, რომ ადამიანების ტანსაცმელი ცხვრის მატყლისგან დამზადებულიყო და დამზადებულიყო მხოლოდ და მხოლოდ სხეულის დასაფარად, იმისათვის რომ ამ გონიერ არსებას პირუტყვების მსგავსად სიშიშვლესა და სიცხულში არ ეცხოვრა. ამგვარად და ეს სამოსის ხმარება განუწყვეტლივ შეგვახსენებდეს დაკარგულ სიკეთეებს და იმ სასჯელს, რომელიც ადამიანთა მოდგმამ ურჩობით დაიტეხა თავს. აბა, ამის შემდეგ რა პასუხს მოგვიგებენ ისინი, ვინც იმდენად გაუტაცია სამოსის ბრწყინვალებას, რომ მატყლის ტანსაცმელს არც კი იცნობენ, მხოლოდ აბრეშუმით იმოსებიან. და იმგვარ სიშლეგემდეც მიაღწიეს, რომ ოქროსაც კი ართავენ სამოსში. გამორჩევით კი დედაკაცთა შორის ვხედავთ ასეთ ფუფუნებას. მოგვიგეთ რადიკაზმავთ სხეულს და ტკბებით ასეთი სამოსით, იმას კი არ ფიქრობთ, რომ ეს საფარი უდიდესი სასჯელის კვალად არის მოგონილი? რად არ შეისმენთ ნეტარი პავლეს სიტყვებს, ვინც გვეუბნება, ხოლო მაგ უნდეს თუ საზრდელ და საფარველ ხორცთა. ამით კმავიყოფდეთ ჩვენ? ხედავ, რომ მხოლოდ სხეულის სიშიშვლის დაფარვაზე უნდა ვზრუნავდეთ და სრულიადაც არანაირგვარ სამოსზე. მაგრამ განვაგრძოთ განხილვა. თქვა უფალმა ღმერთმა: აჰა, გახდა ადამი როგორც ერთი ჩვენთაგანი, შემცნობელი კეთილისა და ბოროტისა. არ გაიწოდოს ახლა ხელი და არ მოწყვიტოს სიცოცხლის ხის ნაყოფიც, არ შეჭამოს და მარადიულად არ იცოცხლოს. გაუშვა იგი უფალმა ღმერთმა ედემის ბაღიდან, რომ დაემუშავებინა მიწა, საიდანაც იყო აღებული კვლავ დააკვირდი უფლის თავმდაბლობას. წმინდა წერილი ამბობს: თქვა უფალმა ღმერთმა: აჰა, გახდა ადამი როგორც ერთი ჩვენთაგანი, შემცნობელი კეთილისა და ბოროტისა. ხედავ განა, რა უბრალო სიტყვებია. სათანადოდ გავიგოთ მათი მნიშვნელობა. ამ სიტყვებით წერილს სურს გაგვახსენოს ის ტყუილი, რომლითაც ეშმაკმა გველის გამოყენებით აცდუნა პირველი ადამიანები. ეშმაკმა უთხრა მათ: შეჭამეთ და შეიქნებით ღმერთებივით. მათაც ღმერთთან გატოლების იმედი გაუჩნდათ და გაბედეს ნაყოფის ჭამა. ამიტომ ღმერთიც, ვისაც სურს, შეაგონოს ისინი, ცოდვის ცნობა შეაძლებინოს და აჩვენოს, თუ რამხელაა მათი ურჩობა და რა უზომო ცდუნებაში ჩაცვიდნენ, ამბობს: აჰა, გახდა ადამი როგორც ერთი ჩვენთაგანი. ამ სიტყვებში უდიდესი შერცხვენაა, მათ შეუძლიათ განგმირონ დამნაშავე. შენ ჩემი მცნება იმიტომ დაივიწყე, ამბობს უფალი, რომ ღმერთს გატოლება მოისურვეო? აჰა, ხომ გახდი კიდევაც ის, რაც გახტომის იმედიც ჰქონდა? ან, უკეთ, გახდი არა ის, რაც გინდოდა, არამედ ის, რაც ყოფნაც დაიმსახურე. აჰა, გახდა ადამი როგორც ერთი ჩვენთაგანი, შემცნობელი კეთილისა და ბოროტისა. ხომ სწორედ ამას ეუბნებოდა ეშმაკი მაცდური გველის პირით. თვალი აგეხილებათ და შეიქნებით ღმერთებივით კეთილისა და ბოროტის შემცნობელნი. არ გაიწოდოს ახლა ხელი და არ მოწყვიტოს სიცოცხლის ხის ნაყოფიც, არ შეჭამოს და მარადიულად არ იცოცხლოს. დაინახე ამაში ღვთის კაცთმოყვარება. გულდასმით უნდა გამოვიძიოთ ეს სიტყვები, რათა მის სიღრმეებში დაფარული სიბრძნის არც ერთი ნამცეცი არ გამოეპაროს ჩვენს გულისხურს. როდესაც ღმერთი ადამიანს მცნებას აძლევდა, უბრძანა, არ გაკარებოდა ერთადერთ ხეს, რომლის ნაყოფის შეჭმის გამოც ადამიანი სიკვდილით დაისაჯა. ამ მცნების მიცემისას მისი დარღვევის სასჯელად სიკვდილი განსაზღვრა, სიცოცხლის ხის შესახებ კი არაფერი დაუდგენია. რა კიღა ღმერთმა, როგორც მე ვფიქრობ და როგორც უნდა გვესმოდეს, ადამიანი უკვდავად შექმნა, პირველქმნილს შეეძლო, თუ კი ისურვებდა სხვა ნაყოფებთან ერთად, ეგემა სიცოცხლის ხის ნაყოფიც, რაც მას მუდმივად აცოცხლებდა. ამიტომაც იყო, რომ ამ ხის შესახებ ღმერთმა მას გამორჩეული არაფერი ამცნო. თუ კი ვინმე ცნობისმოყვარე მოისურვებს გამოიძიოს, თუ რად ეწოდება ამ ხეს სიცოცხლის ხე, იცოდეს, რომ ადამიანი საკუთარ ასთან მდინარებით ვერ შეძლებს, ცხადად გაისიგრძე განოს ღმერთის ყველა საქმე. იმისათვის, რომ მის მიერ შექმნილ და სამოთხეში დასახლებულ ადამიანს ქონოდა მორჩილების ან ურჩობის შესაძლებლობა, უფალმა ინება, ეს ორი ხეც დაერგო იქ, ერთი სიცოცხლის ხე, ხოლო მეორე, ასე ვთქვათ, სიკვდილისა, რადგანაც სწორედ მისი ნაყოფის შეჭმის და მცნების დარღვევის გამო მოიპოვა სიკვდილმა უფლება ადამიანზე. რა კი ამ ხის ნაყოფის შეჭმის მერე ადამიანი მოკვდავი შეიქნა და ხორციელ საჭიროებებს დაექვემდებარა, რა კი პირველად იჩინა თავი ცოდვამ, რის გამოც უფლის მიერ გულმოწყალედ სიკვდილია სასჯელად განსაზღვრული, ამიტომ ღმერთი ადამიანს არ ტოვებს სამოთხეში, არამედ უბრძანებს გავიდეს იქიდან და ამით უჩვენებს, რომ ამას მხოლოდ მისი სიყვარულიც ჩადის. ეს ზედმიწევნით რომ შევიგნოთ აუცილებელია, კვლავ წავიკითხოთ საღვთო წერილის სიტყვები. ნათქვამია: არ გაიწოდოს ახლა ხელი და არ მოწყვიტოს სიცოცხლის ხის ნაყოფიც, არ შეჭამოს და მარადიულად არ იცოცხლოს. რადგანაც ადამიანმა ასეთი თავშეუკავებლობა გამოავლინა, არ დაიცვა მისთვის მიცემული მცნება და მოკვდავი გახდა, ამიტომ იმისათვის, რომ არ გაბედოს მიკარება ამ ხესთანაც, რაც მას მუდმივად სიცოცხლეს შეუნარჩუნებდა და უსასრულოდ არ სცოდოს, უმჯობესია გამოდევნოთ აქედან. ამგვარად, სამოთხიდან გამოდევნა ადამიანზე ზრუნვით უფროა ნაკარნახევი, ვიდრე მრისხანებით. ასეთია ჩვენი უფალი. იგი სასჯელითაც არანაკლებ ავლენს ჩვენზე ზრუნვას, ვიდრე წყალობით და სასჯელს ჩვენსავე სარგოდ გვიგზავნის.
თუ კი მან იცის, რომ შეწოდების მერე დაუსჯელად დარჩენილები უარესი არ შევიქნებით, მაშინ არ გვსჯის. იმისათვის, რომ შეაჩეროს ჩვენი გაუარესება და ცოდვის შემდგომი გავრცელება გვსჯის მისი კაცთმოყვარების კარნახით. ასე მოიქცა ამჯერადაც. პირველ ქმნილზე ზრუნვის გამო უბრძანა მას, 60 დაეტოვებინა. ნათქვამია: გაუშვა იგი უფალმა ღმერთმა ედემის ბაღიდან, რომ დაემუშავებინა მიწა, საიდანაც იყო აღებული. აქაც დავაკვირდეთ, რა სიზუსტით და სიფრთხილით არის შერჩეული საღვთო-წერილის სიტყვები. ამბობს: გაუშვა იგი უფალმა ღმერთმა ედემის ბაღიდან, რომ დაემუშავებინა მიწა, საიდანაც იყო აღებული. აი, სისრულეში მოყავს უფალს განაჩენი და განდევნის რა ადამიანს განცხრომის სამოთხიდან აიძულებს მას დაამუშავოს მიწა, რომლიდანაც შეიქმნა. ეს სიტყვებით საიდანაც იყო აღებული ფუჭად როდია ნახმარი, არამედ იმისათვის, რომ ადამიანს მუშაობისას ყოველთვის ახსენდებოდეს თავმდაბლობის საჭიროება, იცოდეს რისგან არის შედგენილი, იცოდეს, რომ მისი სხეულის არსი თავდაპირველად მიწისგან წარმოიშვა. დაემუშავებინაო, ნათქვამია, ის მიწა, რომლისგანაც თავად შედგება. უფალმა აუწყა განაჩენში: პიროფლიანი ჭამდე პურსო, იმავეს ამბობს ახლა ამ სიტყვებით. დაემუშავებინა მიწა, საიდანაც იყო აღებული. შემდგომ იმისათვის, რათა გვცოდნოდა თუ ღმერთმა 60-დან რამდენად შორს განდევნა ადამიანი, საღვთო-წერილი ამასაც გვაუწყებს. განდევნა უფალმა ღმერთმა ადამი და დაასახლა იგი განცხრომის სამოთხის პირდაპირ. გაუშვა იგი უფალმა ღმერთმა ედემის ბაღიდან. შეხე ყველაფერში როგორ ვლინდება ყოველთა უფლის კაცმოყვარება და სასჯელის ყოველი სახე ვით გვიცხადებს უდიდეს წყალობას. არამხოლოდ განდევნა გახლდათ უდიდესი კაცთმოყვარების და გულმოწყალების შედეგი, არამედ ისიც, რომ ღმერთმა იგი სამოთხის პირდაპირ დაასახლა, რათა მას მუდამ ევალალა, ყოველდღე იმაზე ეფიქრა, თუ რა დაკარგა და რა დღეში ჩაიგდო თავი. მაგრამ სამოთხის ხილვა ადამიანში გაუსაძლის მწუხარებას თუ იწვევდა, იმავდროულად დიდი სარგებელიც მოჰქონდა. მუდმივად სამოთხის ჭვრეტა მწუხარე ადამიანისთვის სამომავლო გაფრთხილებაც გახლდათ, რათა მას კვლავ არ ჩაედინა იგივე დანაშაული. ადამიანებს ჩვეულებრივ ასე მოგდის. სანამ სიკეთით ვართ მოცული, არ შეგვიძლია მისი ჯეროვნად მოხმარება. როდესაც დავკარგავთ, რაც გაგვაჩნდა ჭკუაში ვარდებით და გამოცდილებით ჭკუა ნასწავლნი, ხვდებით ჩვენს უდიერობას. ამრიგად, გარემოებათა შეცვლა შეგვაგნებინებს, თუ რა დავკარგეთ და რა ჭირი ვიდეთ თავს. ასევე, განდევნილის დასახლება სამოთხის სიახლოვეს მის მოპირდაპირედ ადამიანზე ღვთის ზრუნვის უდიდესი გამოვლენა გახლდათ. სამოთხის ცქერას მისთვის განუწყვეტლივ უნდა შეეხსენებინა ჩადენილი ცოდვა და ადამიანს, ვისაც სიცოცხლის უდიდესი სურვილი გააჩნდა, ვერ უნდა გაებედა ამას სიცოცხლის ხის ნაყოფის ჭამა, სამოთხის გარეთ მცხოვრები იგი დანამდვილებით ვერ შეძლებდა. საღვთო წერილი ყველაფერს ადამიანური უძლურების გათვალისწინებით გადმოგვცემს. ედემს კი ქერუბიმები და ცეცხლოვანი მბრუნავი მახვილი დაუყენა, რათა სიცოცხლის ხესთან მისასვლელი დაეცვათ. პირველ ადამიანთა უდიერობა იყო მიზეზი, სამოთხის კარი ასე ძალუმად რომ დაიხშა მათთვის. დაფიქრდი. კაცმოყვარე ღმერთმა არ იკმარა ადამიანის სამოთხის პირდაპირ ქერუბიმებსა და ცეცხლოდასახლება, არამედ უბრძანა ამ ძალებსვან ბრუნავ მახვილს მისკენ მიმავალი გზა დაეცვათ. მოსემ ტყუილ უბრალოდ როდი იხმარა სიტყვა მბრუნავი. ამით იგი გვაუწყებს, რომ ადამიანს სავსებით დაეხშო სამოთხის კარი, რადგანაც მბრუნავი იარაღის სრულებით კეტავდა იქით მიმავალ ყველა გზას, ადამს გამუდმებით შიშსკვრიდა და მოგონებებს უცხოველებდა. შეიცნო ადამმა ევა, თავისი დედაკაცი. დააკვირდი, როდის მოხდა ეს. ურჩობის მერე, სამოთხიდან განდევნის მერე, იწყება ცოლქმრული ცხოვრება. ურჩობამდე პირველი ადამიანები ანგელოზებივით ცხოვრობდნენ და თანაყოფაზე ფიქრიც არ იყო. ან კი, როგორ უნდა მომხდარიყო ეს, თუ კი ისინი თავისუფალი იყვნენ ხორციელი საჭიროებებისგან. ამგვარად, თავდაპირველად მათი ყოფა ქალწულებრივი გახლდათ. როდესაც პირველ ადამიანთა დაუდევრობით ურჩობა გაჩნდა და ამ ქვეყნად ცოდვა შემოვიდა, მათ ჩამოსცილდათ ქალწულება, რადგან ამ დიდი სიკეთის უღირსები შეიქნენ და მის მაგივრად ცოლქმრობის წესი დაკანონდა. დაფიქრდი, საყვარელო, რაოდენ დიდია ქალწულების ღირსება, რა მაღალი და მნიშვნელოვანია ეს მდგომარეობა, როგორ აღემატება იგი ადამიანის ბუნებას და მის შენარჩუნებას ზეგარდმო შემწეობა ჭირდება. იმისათვის, რათა დარწმუნდე, რომ ქალწულების გზის ამჩევნი უხორცო ძალთა დარა ცხოვრობენ, ისმინე თუ რა უთხრა ქრისტემ სადუკებლებს. მათ აღდგომაზე ჩამოაგდეს სიტყვა და ქრისტეს აზრის გასაგებად ამ შეკითხვით მიმართეს მას. იყვნენ უკვე ჩვენ შორის 7 ძმანი. და პირველმან მან შეირთო და მოკუდა და არა დაშთა თესლი და დაუტევა ცოლი თვისი ძმასა თვისსა. ეგრეთვე მეორემან და მესამემან ვიდრე მეშვიდემდე. ხოლო უკანაისკნელ ყოველთასა მოკუდა დედაკაციცა იგი. უკვე აღდგომასა მას ვისა 7 მათგანისა იყოს იგი ცოლად. რამე თუ ყოველთა ესუა იგი. რა მიუგო მათ ქრისტემ? მიუგო იესო და ხრქუა მათ, სცდებით. რამე თუ არა იცნით წიგნი, არცა ძალი ღმრთისაი. რამე თუ აღდგომასა მას არცა იქორწინებოდიან, არცა განხორწინებდნენ, არამედ ვითარცა ანგელოზნი ღმრთისანი იყვნენ ცათაშინა.
ხედავთ ქრისტეს სიყვარულით ქალწულების წილის, ამრჩევნი ისინი, ვინც მიწაზე ცხოვრობენ და ხორცით არიან შემოსილნი, ანგელოზურ ყოფას რო ირჩევენ. ამიტომ, რამდენადაც დიდი და მაღალია ეს გმირობა, იმდენადვე დიდი და უფრო უდიდესიც კია გვირგვინი და ჯილდო, აგრეთვე ის სიკეთენი, მათთვის გამზადებული, ვინც ქალწულებასთან ერთად სხვა სათნოებებშიც იხვწის. ნათქვამია: შეიცნო ადამმა ევა, თავისი დედაკაცი, დაორსულდა ევა და შვა კაენი და თქვა: კაცი შემეძინა უფლისგან. რადგანაც ურჩობის გამო ცოდვა გაჩნდა და განაჩენმა პირველი ადამიანები მოკვდავნი გახადა, ამიტომ ყოვლის შემძლე უფალმა, ვინც მისი სიბრძნისამებრ განაგო ადამიანის მოდგმის გაგრძელება, ინება, მეუღლეობის მეშვეობით ადამიანი გამრავლებულიყო. და თქვა: კაცი შემეძინა უფლისგან. შეხედე, სასჯელმა დედაკაცი უფრო კეთილგონიერი გახადა. ბავშვის დაბადებას იგი მიაწერს არა ბუნებას, არამედ ღმერთს და ამით მადლიერების გრძნობას ავლენს. ხედავთ, სასჯელმა ვით უბიძგა მათ გამოსწორებისკენ? კაცი შემეძინა უფლისგანო, ამბობს ევა. ბუნებამ როდი მაჩუქა ბალღი. იგი ზენა მოწყალებით მომეცა. მერე შვა მისი ძმა აბელი. რა კი იგი მადლიერი იყო პირველი ძის დაბადების გამო, ამიტომ მეორედაც მიეცა ღვთისწყალობა. ასეთია ჩვენი უფალი. თუ კი მიღებული ძღვენის გამო მადლიერებას გამოვხატავთ და ვაღიარებთ მბოძებელს, იგი წყალობას გაგვიხშირებს. ამიტომ ევასაც იმის გამო, რომ კაენის დაბადება ღმერთის წყალობად მიიჩნია, მეორე ძეც მიეცა. შვილების დაბადება ადამიანებს უდიდეს ნუგეშად ექცათ მას შემდეგ, რაც ისინი მოკვდავნი გახდნენ. ამიტომ კაცთმოყვარე ღმერთიც, იმისათვის რომ დაუყოვნებლივ, სულ თავიდანვე მოალბოს სასჯელის სიმკაცრე და სიკვდილს შემზარავის სახე ჩამოაცილოს, შვილების დაბადებას წვნის ადამიანებს. ამით აღდგომის ხატებას აძლევს მათ და იმგვარად მოაწყობს, რომ წასულთა ნაცვლად სხვები რჩებოდნენ და ცოცხლობდნენ. აბელი მეცხვარე იყო, კაენი მიწის მუშაკი. საღვთო წერილი გვაუწყებს თითოეული დაბადებულის საქმიანობას, კერძოდ კი გვეუბნება, რომ ერთი მათგანი მწყემსურ ცხოვრებას მისდევდა, მეორე კი მიწას ამუშავებდა. გამოხდა ხანი და მიართვა კაენმა უფალს წვენი, მიწის ნაყოფი. იხილე თუ ბუნების შემოქმედმა ვით ჩადო სინდიში შემეცნება. მითხარ, ვინ ჩააგონა კაენს ეს აზრი? ღმერთისთვის მსხვერპლი შეეწირა? სხვა არავინ თუ არა ცოდნამ, მის სინდიში რომ იყო ჩადებული. ნათქვამია: მიართვა კაენმა უფალს წვენი, მიწის ნაყოფი. მან იცოდა და ესმოდა, რომ საჭირო იყო თავისი მამულიდან ღმერთისთვის, როგორც მეუფისთვის რამე ნაყოფი მიეძღვნა. არა იმიტომ, რომ ღმერთს ეს სჭირდება, არამედ იმისთვის, რომ მადლიერება გამოეხატა ღვთის ამდენი წყალობით განცხრომილს. ღმერთს არაფერი სჭირდება და ჩვენგან არაფერს ითხოვს, მაგრამ თავს იმდაბლებს თავისი გამოუთქმელი კაცთმოყვარების გამო და ჩვენივე გამოხსნისათვის ნებას გვაძლევს, მსხვერპლი შევწიროთ მას, რათა ღვთის შეცნობა ადამიანის ბუნებისათვის სიქველი შემაგონებელი გახდეს. აბელმაც მიართვა თავისი ფარის ნათავარი და რჩეული პირუტყვი. უმიზნოდ და ტყუილ უბრალოდ როდი მოგახსენებდით, საყვარელნო, საუბრის დაწყებისთანავე, რომ მიუკერძოებელია ჩვენი უფალი, იგი განზრახვას აჯილდოებს და სულიერ მდგომარეობას განიხილავს. ნახე, რომ ამჯერადაც ასე იყო. ამისათვის, საყვარელნო, გულდასმით მოვისმინოთ, რაც ითქმის, და ვნახოთ, რას მოგვითხრობს წმინდა წერილი კაენსა და აბელზე. ნუ დავტოვებთ ამ მონათხრობს უყურადღებოთ, რადგანაც საღვთო წერილი არაფერს გვეუბნება ტყუილად და შემთხვევით. ყოველი მარცვალი, ყოველი მწიკვიც კი რაღაც ფარულ საუნჯეს შეიცავს. ასეთი ბუნება აქვს ყველაფერს, რაც სულ შეეხება. ამგვარად, რას გვეუბნება წმინდა წერილი? გამოხდა ხანი და მიართვა კაენმა უფალს წვენი, მიწის ნაყოფი. აბელმაც მიართვა თავისი ფარის ნათავარი და რჩეული პირუტყვი. ვინც თქვენ შორის უფრო გამჭრიახია, ისინი წაკითხულიდანვე ხვდებიან ნათქვამის მნიშვნელობას. მაგრამ იმის გამო, რომ ჩვენ ყველაზე უნდა ვიზრუნოთ, რადგანაც სულიერი სწავლება მსმენელებს არ განასხვავებს, უფრო ცხადად განმარტავთ ამ სიტყვებს და ამისათვის მათ კვლავ გავიმეორებთ. ნათქვამია: გამოხდა ხანი და მიართვა კაენმა უფალს წვენი, მიწის ნაყოფი. შემდეგ საღვთო წერილი აბელზეც გვაუწყებს და გვეუბნება, რომ მანაც შესწირა მსხვერპლი, თავისი მწყემსური შრომის ნაყოფი. აბელმაც მიართვა თავისი ფარის ნათავარი და რჩეული პირუტყვი. იხილე, წერილი ვით გვიჩვენებს მის ღვთისმოყვარულ განზრახვას და გვატყობინებს, რომ უბრალოდ ცხვრები კი არ შესწირა მსხვერპლად, არამედ ნათავარი, ანუ ძვირფასი, საუკეთესო. და შემდეგ ამ საუკეთესოსგანაც ყველაზე უფრო ძვირფასი, რჩეული პირუტყვი. კაენის შესახებ წმინდა წერილი არაფერს ამგვარს არ ამბობს, არამედ მხოლოდ აღნიშნავს, რომ მიწის ნაყოფი შესწირა, ის რაც, ასე ვთქვათ, ხელში მოხვდა ყველანაირი მონდომებისა და შერჩევის გარეშე. კვლავ ამბობ და მუდამაც გავიმეორებ. ღმერთი ჩვენს ზღვენს იმიტომ კი არ იღებს, რომ ასე სჭირდება, არამედ იმიტომ, რომ სურს ეს გზაც გაგვაჩნდეს მადლიერების გამოსახატავად. მას, ვინც ღმერთს ზღვენს მიართმევს, ვისაც ესმის განსხვავება ღვთაებრივ და ადამიანურ ბუნებათა შორის. ესმის, რომ ამით ადამიანი დიდი პატივის ღირსი ხდება, არაფერი უნდა დაეზოგა ამ ვალის აღსასრულებლად და უფლისთვის საუკეთესო უნდა მიერთმია. მაგრამ დახე, საყვარელო, ვისაც აქედან გამომდინარე ჰქონდა შესაძლებლობა, გაეცნობიერებინა თავისი მოვალეობა, იგი სამართლიანად ისჯება და საკუთარი უდიერობის გამოხსნა ხელიდან ეცლება. ხომ, არც ერთს ყავდა მოძღვრად ვინმე და არც მეორეს ხელმძღვანელი თუ მრჩეველი,
არამედ მსხვერპლი ორივე იმ სინდისისა და სიბრძნის ჩაგონებით შესწირა, რაც ადამიანთა მოდგმას ზეგარდ მომიეცა. მაგრამ მათი განსხვავებული განზრახვა და ნების უდიერობა გახდა მიზეზი, რომ ღმერთმა ერთის ძღვენი მიიღო, მეორისა კი უარყო. მოჰხედა უფალმა აბელს და მის ძღვენს. ნახე, თუ ვით აღსრულდება აქ სახარებაში ნათქვამი, იყვნენ პირველნი უკანა და უკუანანი წინა. აი, პირმშეობის უპირატესობის მქონე და მსხვერპლის პირველად შემწირავი ძმაზე უარესი აღმოჩნდა, რადგანაც ჯეროვნად არ შესწირა. როდესაც ორივემ გაიღო მსხვერპლი, მოჰხედა უფალმა აბელს და მის ძღვენსო, ნათქვამია. რას ნიშნავს? მოჰხედა, ეს ნიშნავს, მიიღო, განზრახვა მოუწონა, ასე ვთქვათ, ნაამები იყო იმით, რაც აღსრულდა. თუკი ჩვენ ღმერთზე ვსაუბრობთ და ვბედავთ, ბაგე გავხსნათ მის უკვდავ ბუნებაზე ხმის დასაძვრელად, რა კი ადამიანები ვართ, ამის ქნა მხოლოდ ენის მეშვეობით შეგვიძლია. მაგრამ აი რა არის აქ გასაოცარი? მოჰხედა უფალმა აბელს და მის ძღვენსო, ნათქვამია. ცხოვრების შეწირვა საღვთო წერილი ძღვენს უწოდებს, რადგანაც მსხვერპლად ძვირფასი, რჩეული, უზადოა მოტანილი. ამგვარად, ღმერთმა მოჰხედა აბელს, რადგანაც მისი ძღვენი წმინდა, კეთილი განწყობით იყო მოტანილი. ძღვენსაც მოჰხედა არამხოლოდ იმიტომ, რომ იგი წმინდა იყო, არამედ იმიტომაც, რომ ყველა გაგებით ძვირფასი გახლდათ. შემწირველის განწყობის გამოც და იმითაც, რომ პირმშო ცხოვრების შეიწირნენ ნარჩევი, ფარის ნათავარი, მათგან საუკეთესონი. მოჰხედა უფალმა აბელს და მის ძღვენს. ხოლო კაინსა და მის მსხვერპლს არ მოჰხედა. რა კი აბელმა სათანადო განწყობით და წრფელი გულით შესწირა, მოჰხედაო, ნათქვამია. უფალმა ანუ მიიღო, მოიწონა, შეაქო. შეწირულს კი ძღვენი უწოდა, რათა ამით შემომწირველის განწყობისთვის პატივი დაედო. ხოლო კაინსა და მის მსხვერპლს არ მოჰხედა. დააკვირდი წმინდა წერილის სიტყვათა სიზუსტეს. სიტყვით არ მოჰხედა, მან მიძღვნილის უარყოფა გვიჩვენა, ხოლო იმით, რომ შეწირულ მიწის ნაყოფს მსხვერპლს უწოდებს, ამით სხვა რამესაც ჩაგვაგონებს. დააკვირდი მართლაც, როგორ გვაგებინებს წმინდა წერილის სიტყვებითაც და მონათხრობითაც, რომ ღმერთს ეს ყველაფერი მსხვერპლი და შესაწირავი ჩვენგან იმისთვის უნდა, რომ ჩვენი შინაგანი მისწრაფებანი ჩვენს საქციელში გამოიხატოს და შეგნებული გქონდეს, რომ უფლისა და შემოქმედის მეუფების ქვეშ ვიმყოფებით, რომ იგია, ვინც არ ყოფნიდან ყოფაში მოგვიხმო. ცხვარს ძღვენს რომ უწოდებს, მიწის ნაყოფს კი მსხვერპლს, წმინდა წერილი ამით გვასწავლის, რომ უფალს სურს არა ცხრების მიყვანა მისთვის ან მიწის ნაყოფის მირთმევა, არამედ სულიერი სწრაფვა მისკენ. ამიტომაც, ამ განწყობის შესაბამისად, ერთ მათგანს მოჰხედა მის ძღვენთან ერთად, ხოლო მეორე უარყო მისი მსხვერპლითურთ. ეს სიტყვები კი მოჰხედა უფალმა აბელს და მის ძღვენს, ხოლო კაინსა და მის მსხვერპლს არ მოჰხედა, ისე მივიღოთ, როგორც ჩვენს ღვთივშემწყნარებლობას შეეფერება. ამ სიტყვებით წმინდა წერილს სურს გვითხრას, რომ ღმერთმა მათ აუწყა იმის ცოდნა, რომ იგი ერთის განწყობით კმაყოფილი იყო, ხოლო მეორის განმსჯელობას განაგდებდა. ასე ჩაიდინა ღმერთმა. ნახოთ, შემდეგ რაღა მოხდა. ნათქვამია, ძალზე შეწუხდა კაინი და სახე შეიჭმუხნა. რას ნიშნავს? ძალზე გამწარდა კაინი. მის მწუხარებას ორი მიზეზი გააჩნდა. მას აწუხებდა არა მხოლოდ ის, რომ თავად უარყვეს, არამედ ისიც, რომ მისი ძმის ძღვენი შეწყნარებულ იქნა. ძალზე შეწუხდა კაინი და სახე შეიყმუხნაო. ნათქვამია, რამ დაამწუხრა იგი? ამ ორმა გარემოებამ. იმან, რომ უფალმა არ მიიღო მისი მსხვერპლი და იმანაც, რომ მისი ძმის ძღვენი ეამა. იმაში, რაც მოხდა, კაინს მიზეზი უნდა დაენახა და ცდომილება გამოესწორებინა. რადგანაც ჩვენი კაცთმოყვარე უფალი იმდენად მაშინაც არ განგვეშორება, როცა ვცოდავთ, არამედ მაშინ, როდესაც ცოდვაში გავჯიუტდებით. მაგრამ კაინის სრულებითაც არ ზრუნავდა ამ გამოსწორებაზე. და იმისათვის, რათა შენ სავსებით დარწმუნდე ამაში და ღვთიური კაცთმოყვარების ენით უთქმელ სიდიადეს, უსწორო თვალი, აღწერილ მოვლენებში ღვთის მადლის სიუხვე და მისი უსაზღვრო გულმოწყალება შენიშნე. როდესაც მან ნახა, რომ კაინი მეტისმეტად დამწუხრდა და მზადაა, ასე ვთქვათ, მთლად დაიძიროს მწუხარების მორევში, როდი შეიძულა იგი. არამედ მასთანაც გამოავლინა ის კაცთმოყვარეობა, რაც მის მამას უჩვენა მძიმე ცოდვით დაცემის მერე, როდესაც სიტყვებით სადახარ. თავის მართლების შესაძლებლობა მისცა და კადნიერების კარი განუხნა. კაინს, ვინც ასე უგუნური აღმოჩნდა და მზად იყო უფსკვლში გადასაშვებად, უფალი დახმარების ხელს უწვდის, სურს, შეცდომის გამოსწორების შესაძლებლობა მისცეს და ეუბნება. რაც შეწუხდი და რაც შეგეჭმუხნა სახე. არც სწორად შემოსწირე, არც სწორად გაყავი. შესწოდე? გაჩუმდი. შენკენ მობრუნდება იგი და შენ იბატონებ მასზე. ნახე საყვარელო, რა ენით უთქმელი თავმდაბლობა და ზრუნვა ჩანს ამაში. უფალი ხედავდა, რომ კაინი, ასე ვთქვათ, შურის ვნებას დაეპყრო და მან თავისი გულმოწყალების გამო შესაფერისი კურნება მოიხმარა, რათა დაუყოვნებლივ წამოეყენებინა იგი და დაძირვისგან გადაერჩინა. რაც შეწუხდი, რაც შეგეჭმუხნა სახე. ანუ რატომ დაგუფლებია ასე ღრმა მწუხარება, რომ სახეზეც გეტყობა მისი კვალი? რაც შეგეჭმუხნა სახე? ასე ძლიერად რაც შეგძრა მომხდარმა. რატომ არ აღასრულე შენი ვალი? მსხვერპლს ადამიანს ხომ არ სწირავდი, ვისი მოტყუებაც შესაძლებელია. განა არ იცოდი, რომ მე შემოწირულობა კი არ მსურს, არამედ შემომწირველის გულწრფელი კეთილგანწყობა. რაც შეწუხდი, რაც შეგეჭმუხნა სახე? თუ სიკეთის მქნელი ხარ, განა თავაწეული არ უნდა იყო?
თუ სიკეთის მქნელი არ ახარ, ცოდვა ჩასაფრებულია კართან. ის, რომ შენ მსხვერპლის შეწირვა გაგიჩნდა აზრად, საქებარია. ხოლო რა კი შენ უსამართლოდ განაგე, არასწორად შეარჩიე სამსხვერპლო ნაყოფი, ამ მიზეზით განიგდო შენი მსხვერპლი. ღმერთისთვის მსხვერპლის შემწირველი დიდ გულმოდგინებას უნდა იჩენდეს ნაყოფის შერჩევისას. რამდენადაც დიდია განსხვავება მსხვერპლის გამღებსა და მიმღებ შორის, იმდენადვე უნდა განსხვავდებოდეს სამსხვერპლოდ შერჩეული დანარჩენისგან. მაგრამ შენ ამაზე არ დაფიქრებულ ხარ, მსხვერპლად ის დადე, რაც ხელში მოხვდა, ამიტომაც მსხვერპლი ვერ იქნებოდა მიღებული. შენი განწყობა მსხვერპლის შეწირვისას, ის რომ არც კი დაფიქრებულ ხარ განსხვავებაზე გამცემსა და მიმღებს შორის, შენი მსხვერპლის უარყოფის მიზეზი გახდა. შენს მას კი სათანადო განწყობა გააჩნდა, მან უდიდესი გულმოდგინებით შეარჩია მსხვერპლი და ამან მისი ძღვენი ჩემთვის კეთილად მისაღები გახადა. მაგრამ მე შეცდომის მიუხედავად, მაინც არ მსურს შენი დასჯა, არამედ მხოლოდ მიგითითებ ცოდვაზე და რჩევას გაძლევ. და თუ ისურვებ მის მიღებას, საკუთარ ცოდვასაც გამოისყიდი და უარეს ბოროტებასაც აიცილებ თავიდან. მაშ რა, შენ შესწოდე და შესწოდე მძიმედ, მაგრამ მე არ გსჯი მის გამო, რადგანაც კაცთმოყვარე ვარ და განამსურს ბოროტეულის სიკვდილი, არამედ რომ მოიქცეს თავისი გზებიდან და იცოცხლოს. რა კი შესწოდე, მაშ დადუმდი, დაიწყნარე ზრახვები, გათავისუფლდი შენ სულში მობობოქრე ტალღებისგან, დაიოკე მღელვარება, რათა უკვე ჩადენილ ცოდვას არ დაურთო სხვაც, უმძიმესი, რათა რაიმე გამოუსწორებელი ბოროტება არ ჩაიფიქრო. ნუ მოექცევით სპიერი დემონის ტყვეობაში. თუ კი შესწოდე, დადუმდი. ნუ იფიქრებო, ეუბნება ღმერთი, რომ რა კი შენი მსხვერპლი უარყავი სათანადო განწყობის უქონლობის გამო და შენი ძმის ძღვენი შევიწირე მისი წრფელი კეთილგანწყობის წყალობით, ამით შენ პირველობას გაკარგვინებდე ან პირმშეობის უფლება ჩამომერთვას. დადუმდი. თუმც კი ჩემგან მას ერგო პატივი და მისი ძღვენი შევიწყნარე, იგი შენკენ მობრუნდება და შენ იბატონებ მასზე. ასე რომ ამ ცოდვის შემდეგაც გიტოვებ პირმშეობის უპირატესობას, მას კი ვავალებ. შენს ბატონობას და უფროსობას ექვემდებარებოდეს. შეხე უფლის კაცთმოყვარებას, ნახე, თუ ვით სურს, ამ სიტყვებით მოთოკოს კაინის სიშლეგე და ძმის წინააღმდეგ აღძვრა არაფიქრებინოს. უფალი ხედავდა მის აზრთა მდინარებას, უწყოდა მისი მომაკვდინებელი განზრახვის სისასტიკე და სურდა, წინ და წინ მოელბო მისი გული, დაეწყნარებინა მისი გონება, საამისოდ ძმას უქვემდებარებს და არ ართმევს ბატონობის უფლებას. მაგრამ ამგვარმა ზრუნვამ და ამგვარმა კურნებამაც არაფერი არგო კაინს. ასეთია სხვაობა კაინისა და აბელის შინაგან განწყობათა შორის, ასეთია ბოროტების ძალა. მაგრამ იმისათვის, რომ განგრძობილმა სიტყვამ არ დაგამძიმოთ, საყვარელნო ჩვენმა საუბარმა სმენა არ დაგიძაბოთ და მოსაწყენი არ გახდეს, აქ შევწყვეთ სიტყვას და შეგთხოვთ თქვენ. ჩვენს გულმოდგინე მსმენელებს შეიძულოთ კაინის საქციელის მსგავსი საქმეები. სრულიად განუდგეთ ცოდვას და უდიდესი გულმოდგინებითა და მთელი გულით მიიქცეთ უფლის მცნებებისკენ, მით უფრო, ამდენი და ამგვარი მაგალითების მოყვანის შემდეგ. არც ერთ ჩვენგანს აღარ შეუძლია თავის გასამართლებელ მიზეზად საკუთარი უმეცრება დაასახელოს. თუ კი კაინმა, ვისაც არ შეეძლოს ცოდნო და არც ერთი თავისი წინაპრის მაგალითი, ვისაც მისი მსგავსი დანაშაული ჩაედინა და მაინც როგორც შემდეგ შეიტყობთ, აუტანელი და მძიმე სასჯელი მიიღო მას ჩვენ რა გველის, ჩვენ ვინც მასავით ან კიდევ უფრო უარესადაც ვცოდავთ ამდენი მადლის მიღების შემდეგაც, განა არ მოგველის მარადი ცეცხლი, უკვდავი მატლი, კბილთა რჭენა, უკუნი წყდიადი, ცეცხლის გეენია და სხვა გარდაუვალი ტანჯვა, ჩვენ უკვე ვეღარაფრით ვიმართლებთ თავს, თუ კი უზრუნველად და მცონარობით ვიცხოვრებთ. განა ყველამ არ ვიცით რა უნდა ვაკეთოთ და რა არა. განა არ ვიცით რომ კეთილის მქნელნი დიდების გვირგვინს ეღირსებიან, ცოდვაში ჩაცვენილებს კი უზომო ტანჯვა მოელით. ამიტომაც გთხოვთ გევედრებით, ნუ იქნება ჩვენი შეკრება უნაყოფო, არამედ სიტყვათა სმენას საქმეც მოხვეს, რათა სუფთა გქონდეს სინდისი. ამის გამო კეთილი იმედებით ვიყოთ ახსავსე და კიდევაც შევძლოთ. იოლად გადავცუროთ ამა ცხოვრების ხიფათიანი ზღვა, ღმერთის კაცთმოყვარების ნავსაყუდელში შევიდეთ და ვეღირსოთ იმ ენით უთქმელ სიკეთეს, რასაც უფალი დაჰპირდა მის მოყვარეებს, მადლითა და კაცთმოყვარებითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რომელსა მამისა და სულისა წმინდისა თანაშვენის პატივი, ძალი და დიდება, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.